ხელოვნების სკოლა აფხაზეთი ორის აღსაზრდელების მონაწილეობით რევაზ ლაღიძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. აღსაზრდელებმა კომპოზიტორის ცნობილი სიმღერები და რომანსები შეასრულეს. საღამო არის უნიკალური ქართველი კომპოზიტორის რევაზ ლაღიძისადმი მიძღვნილი. მოხარულები ვართ, რომ ჩვენი მომავალი თაობა სწავლობს და მომავალშიც თავიანთ შვილებს გაუზიარებენ ჩვენი უნიკალური ქართველების შემოქმედებას. დღევანდელი საღამო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აღსაზრდელებისთვის, იმიტომ რომ ისინი ეზიარებიან ხელოვნებას და რევაზ ლაღიძის შემოქმედებისადმი სიყვარულს. მსგავსი ტიპის ღონისძიებებს ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ და ვთვლი, რომ ეს საღამო შედგა. დღეს ჩაატარდა რევაზ ლაღიძის საღამო, სადაც მონაწილეობა მივიღე და შევასრულე მისი თბილისო და ასევე დარკვეთილო ქალო. ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი დღით და ძალიან მიხარია მსგავს ღონისძიებებში რომ ვიღებ მონაწილეობას. ბედნიერი ვარ, რომ დღევანდელი დღე შედგა და სასურველი იქნება, რომ ძალიან ხშირად იყოს ესეთი საღამოები ყველა კომპოზიტორის და შესრულდა რევაზ ლაღიძის სხვადასხვა კომპოზიციები და სიმღერები. ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ესეთი კარგი კომპოზიტორები ყავს ქართველებს და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ესეთი საღამოების გამართვა ძალიან ხშირად. ხელოვნების სკოლა აფხაზეთი ორი ყოველწლიურად ცნობილი ქართველი კომპოზიტორების შემოქმედებით საღამოებს მასპინძლობს და ამ ფარგლებში მომავალშიც გეგმავს მსგავს ღონისძიებებს.